ეთიკას მოკლებულია პრეზიდენტის საუბარი პატრიარქის სისუსტესა და ცვლილებაზე. ეს ეკლესიის საქმეებში უხეში ჩარევა. ასე გამოეხმაურა საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი დეკანოზი ანდრია ჯაღმაიძე სალომე ზურაბიშვილის მიერ ლონდონში საერთაშორისო საქმეთა სამეფო ინსტიტუტში გაკეთებულ განცხადებას. მისი თქმით, სალომე ზურაბიშვილის კომენტარი ბევრ კითხვას აჩენს, რადგან გაუგებარია რას გულისხმობდა პრეზიდენტად წოდებული ეკლესიის ძველ მეთოდებზე და იმაზე საუბრისას, რომ ეკლესია პროდასავლურ რიტორიკას უნდა მიხვებოდეს. შეგახსენებთ, რომ სალომე ზურაბიშვილმა ლონდონში გამართულ ღონისძიებაზე განაცხადა, რომ ეკლესიასთან დაკავშირებით კომპლექსური ვითარებაა. ერთ-ერთი მიზეზი პატრიარქის სისუსტეა, ვიმედოვნებ, ეკლესია შეძლებს აირჩიოს პროქართველი, პროევროპელი და არა პრორუსი პატრიარქი. მართველმა გუნდმა ახალი კანონ პროექტის მომზადება დაანონსა, რომელიც საზოგადოებას ფსევდოლიბერალური იდეოლოგიისგან დაიცავს. მამუკა მდინარაძის განცხადებით, აღნიშნული პროექტის განხორციელების საჭიროება იმიტომ დადგა, რომ მათ შესაძლოა ეგრეთ წოდებული სამოქალაქო პარტნიორობის დაკანონება მოსთხოვონ, რაც იმას ნიშნავს, რომ გაუკუღმართებული ცხოვრების წესის მქონე ადამიანები, იგივე ერთნაირ სქესიანი პირები დაქორწინებას შეძლებენ. შესაბამისი კანონ პროექტი უახლოესი ორი კვირის განმავლობაში მზადდება და პარლამენტში დაინიცირდება. ცნობისთვის, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ენტონი ბლინკენმა თავის თანამშრომლებს მოუწოდა ერთმანეთის გენდერულ იდენტობას პატივისცემა და საუბრისას მამა, დედა, ქალიშვილი, ვაჟი, ცოლი, ქმარი, ქალბატონი, ბატონი და სხვა ისეთი სიტყვები, რომლებიც ადამიანების სქესის კატეგორიას გამოხატავს, არ გამოიყენონ. ევროკავშირი ევროპარლამენტარების პოზიციას, რომლებიც პატიმარი სააკაშვილის გათავისუფლებას უჭერენ მხარს, უნდა გაემიჯნოს. ეს განცხადება პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა ევროპარლამენტში ახლახანს მიღებული მორიგი რეზოლუციის საპასუხოდ გააკეთა, სადაც მსჯავრდებული ყოფილი პრეზიდენტის ვადამდე ადრე გათავისუფლების მოთხოვნაზეა საუბარი. პაპუაშვილის თქმით, ევროკავშირის მხრიდან ავტორიტარული ფიგურის მხარდაჭერა შესაძლოა იმაზე მეტყოლებდეს, რომ დასავლეთის დეკლარირებული ღირებულებები უბრალო ხრიკია, რომელიც გარკვეულ გეოპოლიტიკურ მიზნებს ემსახურება. საქართველოს ჯანდაცვის მინისტრმა ზურა ბაზარაშვილმა თანამდებობა დატოვა. საქართველოს პრემიერ-მინისტრის პრესსამსახურის ინფორმაციით, აზარაშვილმა აღნიშნული გადაწყვეტილება ირაკლი კობახიძესთან საუბრის შემდეგ მიიღო. მათივე ცნობით, ჯანდაცვის ახალ მინისტრს მთავრობის მეთაური უახლოეს დღეებში წარადგენს. განათლების სამინისტროს გადაწყვეტილებით რიგ მიმართულებებზე ბაკალავრიატზე სწავლება სამწლიანი, ხოლო მაგისტრატურაზე ერთწლიანი გახდა. ამასთან აბიტურიენტებს შესაძლებლობა ექნებათ სამაგისტრო პროგრამაზე ეროვნული გამოცდების გარეშე ჩაირიცხონ. გამოცდების ჩაბარება მათ მხოლოდ იმ შემთხვევაში მოუწევთ, თუ გრანტის მოპოვების სურვილი ექნებათ. ცნობისთვის, 2024 წლის ერთიანი ეროვნული და საერთო სამაგისტრო გამოცდისთვის, ასევე სტუდენტთა საგრანტო კონკურსისათვის რეგისტრაცია 4 მარტს 10 საათზე დაიწყება და 4 აპრილს 18 საათზე დასრულდება. საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი აღნიშნავს, რომ უკრაინაში დასავლეთის ქვეყნების სამხედროების განლაგების შესახებ განცხადებები სრულიად გააზრებული იყო. მაკრონის სიტყვებმა უარყოფითი რეაქცია გამოიწვია როგორც კრემლში, ასევე მოკავშირე ქვეყნებშიც. ნატოს ქვეყნების უმრავლესობა, მათ შორის ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, დიდმა ბრიტანეთმა და გერმანიამ უკრაინაში მათი სამხედროების გაგზავნის შესაძლებლობა გამორიცხეს. ცნობისთვის, რამდენიმე დღის წინ საფრანგეთის პრეზიდენტმა უკრაინაში დასავლური ჯარების სამომავლოდ გაგზავნის შესახებ ისაუბრა, რასაც კრემლის პრესსპიკერი დიმიტრი პესკოვი გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ ასეთ შემთხვევაში რუსეთსა და ნატოს შორის სამხედრო დაპირისპირება გარდაუვალი იქნება.
გერმანიის კანცლერი ოლაფ შოლცი განმარტავს მიზეზს, თუ რატომ არ გადასცემენ უკრაინას ტაურუსის შორმანძილზე მოქმედ რაკეტებს და აღნიშნავს, რომ ამ იარაღის მოქმედების მაქსიმალური მანძილი 500 კილომეტრამდეა და მისი არასწორად გამოყენების შემთხვევაში შეიძლება სამიზნეს მოსკოვში მოხვდეს. მანამდე კი ოლაფ შოლცმა უკრაინისთვის ტაურუსის რაკეტების გადაცემის წინააღმდეგობის მიზეზად გერმანიის ომში ჩართვის რისკი დაასახელა. ერთი რამ ცხადია, ჩვენ ომის მხარე არ გავხდებით, არც პირდაპირ და არც ირიბად. ეს ორი პრინციპი ჩემს ყველა გადაწყვეტილებას ხელმძღვანელობს, აცხადებს გერმანიის კანცლერი. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი თურქეთში ანტალიის დიპლომატიურ ფორუმში მიიღებს მონაწილეობას. ღონისძიების ფარგლებში დიპლომატი მოლაპარაკებებს გამართავს თურქ კოლეგასთან, ჰაკან ფიდანთან. ამასთან ორმხრივი შეხვედრებია დაგეგმილი აზერბაიჯანის, უზბეკეთისა და ყირგიზეთის მაღალჩინოსნებთან. ამის შესახებ ინფორმაციას რუსეთის საგარეო უწყების პრესსამსახური ავრცელებს. სომხეთმა ევროკავშირის მიმართულებით ცვლისკენ უნდა იფიქროს, მაგრამ მკვეთრი ნაბიჯები არ უნდა გადადგას. განცხადებას სომხეთის ეროვნული ასამბლეის თავმჯდომარე ალენ სიმონიანი ავრცელებს. როგორც სიმონიანი მიიჩნევს, დემოკრატიის ბევრ მაჩვენებელში ისინი უფრო მაღლადგანან, ვიდრე სომხეთის მრავალი პარტნიორი ქვეყანა, რომლებიც უკვე ევროკავშირის წევრები არიან. ამიტომ მაღალჩინოსანი ქვეყნის ხელისუფლებას სთავაზობს ამ მიმართულებით იფიქრონ. ირანში არჩევნებია, მოსახლეობა პარლამენტის და ექსპერტთა ასამბლეის წევრებს ირჩევს. წელს საპარლამენტო არჩევნებში 290 მანდატისთვის რეკორდული რაოდენობა 15200 კანდიდატი დამტკიცდა. ქვეყანაში ხმის მიცემის უფლებით 60 მილიონზე მეტი ადამიანი სარგებლობს. ცნობისთვის 2022 წლის მასობრივი საპროტესტო აქციების შემდეგ, რომელიც ეგრეთ წოდებული მორალის პოლიციის მიერ ჰიჯაბის ტარების წესების დარღვევის საბაბით დაკავებული 22 წლის მაჰსა ამინის საპატიმროში გარდაცვალებას მოყვა. ეს პირველი არჩევნებია.